სანოსტუდიაში საქართველოს ერთ-ერთ სიმბოლიკაზე, ჰიმნის ჩაწერაზე მიმდინარეობს მუშაობა. ეს გახლავთ ერთ-ერთი არია ზაქარია ფალიაშვილის ოპერიდან „დაისი“ და თუ მას ოფიციალურად ამტკიცებს საქართველოს პარლამენტი, ისევე როგორც გერმანიის ჰიმნი ჰაინის მუსიკის მიხედვითაა შექმნილი, ინგლისის პერსელის მუსიკიდან არის აღებული და ევროსაბჭოსი ბეთჰოვენის მე-9 სიმფონიის ფინალისგან არის დაწერილი, საქართველოს ჰიმნი იქნება ცნობილი ქართველი კლასიკოსის ნაწარმოების მიხედვით. Aka dabali da დაახლოებით ერთი თვის წინ სახელმწიფო ტელერადიო მაუწყებლობის ორკესტრმა ზაზა აზმაიფარაშვილის დირიჟორობით ჩაწერა საორკესტრო ვარიანტი. ამჟამად კი ჩაწერაზე ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო აკადემიური თეატრის გუნდი მუშაობს. ამ სახით აუცილებლობას არ მოადგენდა, იმიტომ რომ წინა ჰიმნი როგორც ვიცი ძალიან რთული იყო ტექსტის მიხედვით, მუსიკის მიხედვით და უჭირდა თვითონ უბრალოდ სპორტსმენს უჭირდა სიმღერა. თანაბრად რო იყოს რა. ხო, ტემპში. დაისი მაინც ცოტა მინორული ის არის, ხო ის ხო და აქ ამაღლებულია უფრო ტექსტიც სხვა არის და მუსიკაც ისე არის, ესე იგი გადანაწილებულია ყველაფერი ისე ლამაზად ეს ყველაფერი შია ბუღაბა რო იტყვიან რა ბატონ მოსოს უკეჯაღმაძებ რო მე მომწონს რა ვიცი საერთოდ როგორც წესი იწერება ჰიმნის ორი ვარიანტი: საორკესტრო, რომელიც ოფიციალური შეხვედრების და სპორტული შეჯიბრებების დროს ჟღერს და მეორე სრული ვარიანტი გუნდთან ერთად. ჰიმნის ტექსტი პოეტ დათო მაღრაძეს ეკუთვნის, ხოლო ფალიაშვილის მუსიკის მიხედვით შექმნილი სიმღერის ავტორია იოსებ კეჭაყმაძე. ცნობისათვის 1998 წელს, როცა მოეწყო ჰიმნის შესარჩევი კონკურსი, სწორედ ეს ვარიანტი იქნა არჩეული. არა, ბოლომდე ვერ გავძევ. აჭარა მუსიკ-ჰოლი უახლოესი გეგმების გარდა უფრო მასშტაბური პროექტებისთვისაც ემზადება. ალბათ ბევრისთვის არ არის ცნობილი, რომ კლუბი სააქციო საზოგადოება სასტუმრო აჭარას ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია და აჭარა მუსიკ-ჰოლში ამ საზოგადოების წარმომადგენლებმა გაცნობიტი ხასიათის პრესკონფერენცია მოაწყვეს. მე მინდა წარმოგიდგინოთ ბატონი თორნიკე ბერიშვილი, სააქციო საზოგადოების ადმინისტრაციული ჯგუფის ხელმძღვანელი და ბატონი ზვიად თედოძაშვილი, გაზეთი ოლიმპის ამავე სააქციო საზოგადოების ერთ-ერთი ჯგუფის გაზეთი ოლიმპის გენერალური არა, უბრალოდ მთავარი რედაქტორი. დღეს კი არა, უკვე ფაქტიურად თავიდანვე საუბარი იყო იმაზე, რომ ეს კლუბი იყოს არა მარტო თქვა საცეკვაო დარბაზი, რაღაც დისკოტეკა, არამედ გარკვეულწილად ქალაქის ერთ-ერთი კულტურული კერა. სწორედ ამიტომ ჩვენ უკვე ვცადეთ რამდენიმე პროექტის ჩატარება. მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ მეგობარ ჟურნალისტებს ახსოვთ სულ რაღაც 2-3 კვირის წინ ჩატარებული ელექტრონული მუსიკის საღამო, ქართული ელექტრონული მუსიკის საღამო. რაც შეეხება კლუბს, აქამდე აქ როგორც იცით მუსიკალური საღამოები და DJ სეტები იმართებოდა. ახლა კი იგეგმება სხვადასხვა კინოჩვენებები თუ ფესტივალები. ეს კლუბი გვინდა ნელ-ნელა ვაქციოთ ესეთი კულტურის კერად, იმიტომ რომ აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ მხოლოდ თქვათ კონცერტები და დისკოტეკები ჩატარდეს, არამედ გვაქვს ძალიან დიდი სურვილი, რომ ჩატარდეს ფესტივალები, კინოჩვენებები და აი ამ მიმართულებით მე მგონი ვიმუშავებთ აი ეს ამ სეზონის ბოლომდე და დარწმუნებული ვარ, რომ შემდეგი სეზონიდან უკვე ძალიან კონკრეტულ პროექტებს წარუდგენთ ჩვენს მაყურებელს, ჩვენს თაყვანისმცემლებს. ჩვენ დაგეგმილი გვაქვს და მიმდინარეობს უკვე მოლაპარაკებები რამდენიმე ორგანიზაციასთან, რომელიც უკვე რეგულარულად ატარებდა ფესტივალებს. აჭარა მუსიკ-ჰოლის გეგმებში კლასიკური მუსიკის საღამოც შედის. კლასიკურ მუსიკასთან დაკავშირებით ჩვენ გქონია უკვე აქ კლასიკური მუსიკის კონცერტი, ჩაგვიტარებია ეს კლასიკური მუსიკის კონცერტი ამ დარბაზში და მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო პროექტი იყო. ეს იყო ამერიკელი მუსიკოსი, რომელმაც შეასრულა როგორც ჯაზ კომპოზიციები, ასევე კლასიკური ნაწარმოებები, საოპერო ნაწარმოებები და თვითონ გარემო იყო ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ეს თანამედროვე ვთქვათ განათება, დიზაინი და უცებ აი ესეთი კლასიკური ნაწარმოები. თუ ინტერესი აქვს თქვათ ელექტრონული მუსიკის და თქვათ ერთ წელიწადში პოპულარიზაცია გაუკეთეთ ამ მუსიკას, რატომაც არ გაუკეთეთ რაღაცა გარკვეული პოპულარიზაცია, საინტერესო ახალ თანამედროვე კლასიკურ მუსიკას, ეგრეთ წოდებულ კლასიკურ მუსიკასაც. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ მომავალ წელს იქნება რაღაცა მცდელობები ამისი, შეიძლება ეს იყოს რაღაც გარკვეული ფიუჟენი, თქვათ ელექტრონული მუსიკის, თქვათ კლასიკური ინსტრუმენტების, აი ამას ძალიან სერიოზულად ვფიქრობ.
მანამდე კი როგორც იცით 24 აპრილს გაიმართება ენტონი პაპას ელექტრონული მუსიკის საღამო, ხოლო 29 აპრილს თბილისში უკვე მეორედ ჩამოდის მუმიტროლი. კაფე პარნასში ახალგაზრდა მწერალმა ბესო ხვედელიძემ თავისი რიგით მეხუთე ნაშრომი გააცნო საზოგადოებას. ეს არის წიგნი სახელწოდებით „რბილი სევდის დედა“, რომელზეც ბესო საკმაოდ დიდხანს მუშაობდა. ბოლოს კი, როცა რამდენიმე ახლობელს გააცნო, მიხვდა, რომ ნაწარმოები დასრულებული იყო და მზად იყო გამოსაცემად. ეს არის კინოპოემა, რომელიც, რა ვიცი, ვეცადე რომ ლიტერატურის და კინოს ზღვარზე გამეულოდა რაღაცნაირად, ესეთ ძალიან ვიზუალური ტექსტია. რაღაც ის არის რა. მისტიკაც არის, დეტექტივიც არის, ტრაგედიაც არის, უჟასიც არის და ფანტასტიკაც არის და ყველაფერი ერთმანეთშია ისე კარგად გადაზელილი. შეიძლება რაღაც სხვა წიგნებში ბევრს ვიგონებ, ფანტაზიორობ და ასე შემდეგ და აქ ძალიან ჩემია ეს და ძალიან აი რაღაც პირადი რაღაცა არის. კარგად ვიცნობ მის შემოქმედებას, იქნება ეს ლიტერატურა თუ სიტყვაზე არანაკლების საინტერესო სივრცე, სიტყვაზე რადიომედია, რომ მას არაჩვეულებრივ ძალიან საინტერესო მუსიკალური პროგრამები ჰქონდა და თემატური პროგრამები. და თავისთავად რაღაც ძალიან დიდი იმედიც ამაქვს და დარწმუნებულიც ვარ, რომ წარმატება ექნება, იმიტომ რომ მისი ლირიკა და საერთოდ პროზა საკმაოდ ისეთია. თავის ყველას გირჩევთ სასიამოვნო დროს ტარებას. მისი წინა ნამუშევრებიდან დავინახე, რომ ეს კაცი არის მწერალი. თავისი სისხლით, ხორცით არის მწერალი, თავისი სულით, ბგერით, სიტყვებით, რა სიტყვებითაც ის ხშირად გველაბარაგება მკითხველებს. ეკლექტურობითა და პლაგიატობით მხატვარი საკუთარი სახის დაკარგვის საფრთხის წინაშეა. ამ საკითხისადმი თავისი დამოკიდებულების გამოსაღადად განსხვავებული ხედვისა და ხელწერის მხატვარ-კერამიკოსთა ერთმა ჯგუფმა გალერეა შარდენში წარმოადგინა ექსპოზიცია „ჩაკეტილი სივრცე“. ეკლექტიკის ელემენტები და სავარიაციო მასალა მხატვრებმა ერთმანეთისგან ისესხეს, ხოლო პლაგიატობას მათ შეგნებულად მიმართეს. მოკლედ, მხატვართა ამ ერთმა ნაწილმა წარმოადგინა საკუთარი, თუმცა ერთმანეთის მსგავსი ნამუშევრები და ასე გამოხატეს მათ საკუთარი პროტესტი ერთფეროვნების მიმართ. გამოფენის მიზანი ასეთი იყო. ვიმყოფებით რაღაც გარკვეულწილად ჩაკეტილ სივრცეში, გარკვეული მიზეზების გამო და ეს ჩაკეტილი სივრცე იწვევს იმას, რომ რაღაც მომენტში ერთმანეთს ვემსგავსებით. და ეს მსგავსება, რომ ასე ვთქვათ, აი გამოვამჟღავნოთ, თავიდან ავიცილოთ და ნუ ვთქვათ, რომ მართლა არსებობს, ცოტათი მაინც რაღაც გარკვეულწილად გადაწყვეტეთ გაგვეკეთებია გამოფენა და აქცენტი გაგვესვა აი ამისთვის. ერთმანეთის მიმსგავსება საბოლოო ჯამში იწვევს სახის დაკარგვას. და აი ამ დაკარგული სახის გაერთნაირების ის იყო სიმბოლო, ასე ვთქვათ, 100 კვერცხი, რომელიც იქ გამოფინეთ, რომელიც ერთნაირია ზუსტად. ჩვენ შეგვეშინდა, რომ როგორც ნებისმიერ ჩაკეტილ სივრცეში შეიძლება გამოიწვიოს რაღაცა შტამპის მანქანა შეიძლება ამუშავდეს, აი ესეც შეგვეშინდა, რომ ეს არ მოგვივიდეს და ამიტომ საერთოდ ყველას უსურვებთ, რომ არ დაკარგონ ინდივიდუალურობა და ამითი გვინდოდა გვეჩვენებინა, რომ ანუ ჩვენ შეგნებულად მოვიპარეთ ერთმანეთის იდეები და გავაკეთეთ ეს ნამუშევრები, რომ სხვებმა ეს არ გააკეთო.